მოგესალმებით მეგობრებო, როგორც ხედავთ ისევ Skin Club-ზე ვართ და დეპოზიტი გვაქვს $2000, წინა ვიდეოში სადაც მოვიგე, აქ გავყიდე. და დღეს ვნახოთ upgrade-იც იქნება, battle-იც იქნება და კეისების გახსნაც. ვნახოთ რა გამოგვივა. ეს ვიდეო აბსოლუტურად დალაიქეთ, აღწერილში იქნება ჩემი პრომო ლინკი, რომელზეც თუ გადახვალთ ნებისმიერ დეპოზიტს დაგერცხებათ 12% ზემოდენ. კარგი, მოდი დავიწყოთ ბეთლით. ბეთლი კაი ხანი აქ არ გაკვეთებია, აქ უნდა იყოს ჩემი ბეთლები, რომელიც დასევებული მაქვს და უნდა აი ეს 800-იანი ეგრევე უნდა გავაკეთო. აი $3000 წამოვიღე. ეს ძალიან კაი იყო. Case price has been changed. გაძვიოდა რომელიღაც кейსი და $900 გახდა 800 რაღაცა დოლარის მაგივრად. აი, იქ ყრი ხო? იქ რა ყველაფერს მიდი, დაყარე, მიდი, კი ბატონო. აჰა, ხელთაც მაინც დაუღდო, მაგრამ ჩემი ის უფრო თითქმის ძვირი ღირდა. აქ ჩვენ გვინდა ხალხო, რეალურად. რეალურად მე მგონი არაფერი აღარ გვშველის უკვე. აა. წაგებაზე უნდა მეთამაშა აქაც. უგებდი ბოლომდე სხვათა შორის. წაგებაზე ვთამაშობდი ისევ ხალხო. ეხა შეიძლება ცუდად გავხდე. წინაზეც ესე მომივიდა და ეხაც არ მახსოვდა. წაგებაზე ვითამაშე და კიდე მოვიგე $1400. მაგრამ 900, ნუ $500 პლუსში გავედი. მშვენიერია მაინც. წავედით ეხა გავხსნათ კეისები. მაგარი. კაი, ჩემს ყველა კეისები გავხსნათ, მოდი რა. რაც მონიშნულო გვაქვს ეგენი გავხსნათ. ნუ და ლეველიანიც გავხსნათ ერთ ცალი. იქნებ დრაგონლორი დაგვიგდოს. დრაგონლორი დაგვიგდოს ხალხო, ეგრევე ვთიშავ ამ ვიდეოს და გავდივარ. მაგრამ ვერ გავალ. კარგი, ჰანამი არ მინდა, მოდი ჯუჯუცუ ორი ცალი გავხსნათ. მშვენიერი პროფიტია ძმა ჯუჯუცუში. იმენად დაგვაპროფიტა. აბა ეს კვა გოდი ორი ცალი. ძალიან კარგად დაგვაპროფიტა, მომეწონა. აქ, აჰა, ო, კი, ნახე, აქაც კაი პროფიტი იყო, მაგრამ არაო. დღეს ვერაო. აბა ორი ეს. ეს რა არის? $17 მშვენიერი. მოდი შემდეგ გავხსნათ მეიჟორი ერთი. დანა. კაია, რა ღირს? $77. მეიჟორმა დანა დააღდა. აბა მელშტორმი ერთი. ჩავყვეთ ამ ჩვენ კეისებს, კაი ხანი თან არ გაგვიხსნია. ბეთელს ქარელი. $51. დოპლერ ფაითი. თემუ, ფილტესტიდი, $43, ოვერტაიმი. აი, კაი, ნახე რეები იდევს აქეთ იქ და რას გვიგდებთ? დედავატირე. კაი, ამ სამიდან ეხა ჩვენ რომელი გავხსნათ? ლეიდი ლაკი ძალიან გაძვირებულია. საღო. ეს ორი რაღაცა არა, უფრო ლეიდი ლაქისკენ ვიხრები ეხა რა. მიდი აბა, თან კაი რაღაც დროპები აქვს შეხედე. კაი ძვირი ღირს, მაგრამ ნუ 10 10 12 7 well worn. Well worn ცუდია, $81, $116 დაგვრჩა. $116 თუ დაგვრჩა, ეხა რას ვხსნით? Knives, რომელიც არის აგერ.. ვაიმე მეთქი გადავა, რა უცბად გააჩერა, იკაიფე ჩემი, არ და რა კარგად მიდიოდა. წავიდეთ აბა upgrade-ში. რევით ვაყვარეთ, რამდენის არის შევხედოთ აბა ყველაფერი. 2000 დოლარი გვქონდა ჩვენ დღეს დეპოზიტი, მაგრამ რაღაც არა მგონია 2000-ზე ვიყოთ. ვართ. რას ვაკეთებთ ეხა უყურეთ ხალხო მერე? 2000-ზე რო ვართ? ისევ გავწუროთ. აი, ბიჭო, გამწურავი დამიძახეთ. დავიწყე 2000 დოლარი და ავედი 4-ზე. ავედი 73000 დოლარზე თუ არა? მითხარით პროსტა. ძალიან ძლიერი ვარ ბიჭო. პრინცი წამოვიღე AWP Factory New. რავი მეტი რა ვქნათო. აქ რო ხოდზე ვარ, ეგრე ხოდზე, რა ვიცი. ძალიან ძლიერი ვარ. ის ჩემი ხო, ის მოიცადე. აქ აღარ ჩანს. ეს კაპრო სად წავიდა? კაი, მეზარება მაგის მოძებნა მაგის დასატე. იყოს ეს 16 დოლარი აქ იგდოს. მოკლედ, რა შვებით იცით ეხლა ჩვენ ხალხო? ვალაიქებთ ამ ვიდეოს აუცილებლად, იმიტომ რომ ძალიან დონე ვარ და არ ვიცი. არხიც გამოიწერეთ. პრომო კოდი იქნება აუცილებლად აღწერაში, რომელზეც თუ გადახვალთ ნებისმიერ დეპოზიტს დაგერიცხებათ 12% ზემოდან. ხო, აი ესეთი ინვენტორი ნელ-ნელა გვეხოდება და 100 000-ზე მალე ავალთ დაპირებულზე, იმიტომ რომ ადრე ვიყავით, მერე წავაგეთ და ეხა ისევ ნელა მივიდივართ. აგერ ესეთ სკინები უკვე გვაქვს. აქედან არაფერს არ გავაკეთე, უკვე დეპოზიტს გავაკეთებინებ ხოლმე, რომ უფრო მალე ავიდე ხოლმე 100 000-ზე რა. ხო, მოკლედ, დღეს დაგემშვიდობებით. პრომო კოდი იქნება აღწერაში და აბა თქვენ იცით, წარმატებები ყველას ნახვამდის, პაკა.